სამილიონო კავკასიის ხალხმა გაიღვიძა ბოლოს და ბოლოს. მონობას შევეწინააღმდეგოთ, მურაბის ნუ გეშინიათ. მთელი ეს ერთი კვირა მე არ მძინავს იქ ვერ ვისვენებ. იძულებული გავხდი წამოსული, დავარებე თავის სამსახურზე წამოვედი. და 15 წელი ვიმუშავე ლაბორატორიაში. ლაბორატორია ამიწყია ნოლიდან, პიჩკეს ღერები. შემოკარგებო, მაგრამ ვის გამომიშვეს დღესაც არ ვიცი პასუხი. სიტარიას რომ მკითხე რატო, მიზეზი მაინც მითხარი, რატო მიშევ სამსახურზე მithქი. მე ასე მინდა. პასუხი ეს იყო შემოკარგებო. გაიყვანეთ ეს ქალბატონი კაბინეტიდანო. გეგონება ყაჩაღი ვიყავი და საუბრად ვიყავი მისული. მე ვუთხარი, მე როგორც მოსულა ისე წავამისი. მე გაყვანა არ მჭირდება მე. გლების ხროვაში ცხოვრობ ხალხო. აქ ჩამოსულები არიან გლები, რომელიც ავიწროვებენ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ფრებს, ჩვენს შვილებს, სწავლავენ, ხოცავენ. ხალხო, გავიღვიძოთ. მალე ერთობაშია, შევიკრიბოთ. ესენი როგორ უნდა მოგვერინდნენ ჩვენ. კაზღეთელები ცხრები არიან. აქ ადამიანები არ ცხოვრობენ. იმიტომ ყველანაირ შევიწროებას იტანდნენ. ოჯახები გადაერთი ერთი რუკმა პური მიეტანა. კაცები,